ჯანდაცვის სამინისტრო ავსტრალიის მხარესთან თანამშრომლობას აძლიერებს. ამ საკითხზე მინისტრმა მიხეილ სარჯოლაძემ და ავსტრალიის ჯანდაცვის სტანდარტების საბჭოს წარმომადგენლებმა თბილისში გამართულ შეხვედრაზე ისაუბრეს. მხარეებმა ჯანდაცვის ხარისხის გაუმჯობესების და საერთაშორისო სტანდარტების დანერგვის მიმართულებით თანამშრომლობის შესაძლებლობები განიხილეს. ყურადღება გამოხვილდა საქართველოს კლინიკებში საერთაშორისო აკრედიტაციის პროცესების გაძლიერებაზე. შეგახსენებთ, რომ წელს საქართველოში მოქმედი კლინიკებისთვის საერთაშორისო აკრედიტაციის გავლის ვალდებულება ამოქმედდა. სამედიცინო დაწესებულებების 90%-მა ეს პროცესი უკვე წარმატებით გაიარა. ამ მიზნით კლინიკებმა თანამშრომლობა მსოფლიოში ცნობილ ორგანიზაციებთან დაიწყეს. განვიხილეთ შესაძლებლობები ამ კონკრეტულ შემთხვევაში იმისა, თუ როგორ შეიძლება ვითანამშრომლოთ ამ დაწესებულებასთან, ამ ორგანიზაციასთან და შესაბამისად შევძლოთ, რომ მათი საუკეთესო ცოდნა, მათი საუკეთესო გამოცდილება საქართველოსთვის როგორ შეიძლება იქნეს გამოყენებადი. განვიხილეთ თუ როგორ შეუძლია ავსტრალიის ჯანდაცვის სტანდარტების საბჭოს მხარდაჭერა გაუწიოს ჯანდაცვის სამინისტროს უწყებასთან თანამშრომლობითა და პარტნიორობის მეშვეობით, რათა ქვეყანაში ჯანდაცვის სისტემა კიდევ უფრო გაუმჯობესდეს და მოხვდეს სამინისტროს მისიის, პაციენტებისთვის უსაფრთხოებისა და ხარისხის უმაღლესი სტანდარტების უზრუნველყოფის მხარდაჭერა.